Gilocaut, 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 damde gahalteos, mravas da esari, jamela tikavi, da bednierat uprali skoulis asruliat sakartvelos ulocaut. Pirmel rikshi, chemo kargebo gilocaut kide ram, nishtovan movlenas momovali tlisa. Pandemia motqneba. Mai tvalisinet ki 2019 tlis noember dekembershi daitsqo igi rotsa iqo takhis tselitsadi. Ekhla vepkhvi modis, vepkhvi chams takhs. Да, пандемия опциорот გამოცხადა ჯანმო გამოცხადა 2020-ში, როცა იყო ვირთხის წელიწადი. 23-ში მოდის კატა, რომელიც საბოლოოდ დაამთავრებს ვირთხას. მე ხვდით, ამიტომ ჩვენ წინა ორი წელი გვაქვს, რომელიც გახსნის საზღვრებს, გამოჯობესებს ეკონომიკას, ურთიერთობებს და ნელ-ნელა მოწყდება უკვე ეს პანდემია. ამიტომ მნიშვნელოვანი ცვლილებების წელიწადი აუცილებლად. ვეფხვი ისე არ დაგქტოვებს თავისთავად. ეხლა ჩემო კარგო, პირველში გარკვეული რიტუალი გარსებობს აღმოსავლეთში, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ თქვენ რო შედიხართ ახლა ვიღაცასთან ოჯახში, ხო? თქვენ ხასიათზე მოქმედებს, როგორ დაგხვდებათ მასთან? 6 იანვარს მაგალითად. გიგივე აქაც ჩემო კარგო, ესე იგი რა, როგორ დაგხვდებით მასპენძელს მომავალი წლისა, ისევე შეგხვდება ის მთელი წლის განმავლობაში. ანუ ერთი რამ გავითვალისწინოთ, 1 თებერვალს შემოდის ლურჯ შავი ფერის წყლის სტიქიის მქონე ვეფხვი. ესე იგი ეს რას ნიშნავს? პირველში ნიშნავს, რომ იქამდე ჯერ გრძელდება ხარის წელიწად, ხო? ხარი რას ნიშნავს? ესე იგი ჩვენ არ უნდა ვაწყენოთ ახლა მას 1 თებერვალამდე, შეიძლება მოგვიქნიოს კუდი. ხო. ამიტომ პატივი მივაგოთ ორივეს, რა სახით? ესე იგი პირველში უნდა გქონდეს ორივე ფიგურა სახალხო სუფრაზე, ტახიც და ასე ვთქვათ, ვეფხვი, მაგრამ ახლა რას ვაკეთებ? ტახ წინ დაუდოთ ცოტა რაოდენობით ბალახი, ანუ წვანილი. ბაბალახოთ, ეს მას შეამონებს. პატარა ნაჭერი თუ გვაქვს ხორცის და იმედია გვაქვს ყველას, დაუდეთ ვეფხს. უმი თუ მოხარშული? ნებისმიერი. თავარი არის რომ პატივი მივაგოთ ამიდან, მან იგრძნოს რომ ჩვენი პატივის ცემა გამოეხატება მისდამი ასეთი ჟესტები. კიდევ ერთ რამეს ვიკითხავ, ბარემ ამერიკიდან მომწერა მოქალაქემ წინა ორშაბათს თქვენ რომ ჩვენთან იყავით, ფოტოც გამომიგზავნა, ესეთი კანდაკება იყო, ესე იგი ვებხვი, აი ზუსტად დაახლოებით ესეთ ფულზე და მეკითხებოდა იქნებო მიხეილს კითხოთო, როგორი უნდა იყოს კანდაკება, შეიძლება ეს დავშოთ კერამიკული იყოს ან ფერს აქვს მნიშვნელობა? ნებისმე თუ ხა შავლურჯია ხო უკეთესი თუ არა და ნებისმერი სხვა ფერი, აი ესეთი ოქროსფერი ხორის ნებისმერი კარგია და მისაღებია, თუ ფულზია კიდე უკეთესია. მოდეს ეს ბარაკას უწყობს ხელს, ხო? ეხლა სხვა მშვენი მოვლენები ჩემო კარგებო, პირველ რიგში, ესე იგი აი ეხლა გოდერძის უნდა ვთხოვა ნინოს რომელიმეს. ჩემო კარგებო, ეხლა წყლის სტიქია, რადგან ჩვენ ეს შენი ხდება, მე მგონი. ესე იგი წყლის სტიქია ვახსენეთ, ხო? რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ საღამოს? წყალი საერთოდ ჰონგ-კონგში როცა ჩავზანდებით, ჩემო კარგებო, გაიხსენეთ. მთავარი ცენტრია, ხო, აზიის ფინანსური. რატო პირდაპირ წყლის პირას არის მთელი საფინანსო საბანკო სისტემა? რატო წყალი ზიდავს ფულს? მათესიციან ძალიან კარგი წყლის სტიქის წელიწადია. რა უნდა ვქნათ იმისთვის, რომ ჩვენ მოვიზიდოთ ფინანსური კეთილდღეობა? ვიღებთ 3-4 ლარიანს, რატო? იმიტომ რომ თავარი წლის რიცხვი არის 2022-6 ჯამში, ხო? 3-4 ლარიანი. ესე იგი, ნინო, რას ვაკეთებ? საღამოს 12 საათი დადგა. ერთ 2 ლარიანს ჩაუშვებ და ჩაიფიქრე ამ დროს. რა გინდა ფინანსური კუთხით რომ მოხდეს შენს, ოღონდ ფინანსური კუთხით რომ მოხდეს შენს ხორებაში? შეიძლება რაღაც ბონუსი, რაღაცა დივიდენდი დაუშვა ძველისა. მე მეორეს ჩაიფიქრებ კიდე მეორე. ახლა რას ვიფიქრებ? ისო ფინანსური კუთხით. ნინო, სამივე ფინანსებს ახლა. სამივე ფინანსებს. ოღონდ რა სახით გინდა? ხა ზოგი ბიზნესზეა, ზოგი კიდე სხვა რაღაცაზეა, ზოგი ელოდება თან ხას მარკეტის გაცნა უნდა, ზოგი ბიზნესის დასაწყისი. ხო, მესამე. მოცავი კომპანია. მესამე. ხო, ესე იგი მოხდება აკუმულაცია ფინანსური ენერგიისა, წყალთან ერთად და ფინანსებთან ერთად დილამდე ტოვებთ ამას. დილით ამოიღებთ სამივეს და ჩაიდებთ საფულეში, უნდა დაატაროთ მთელი წელი. ეს 2 ლარიანები? ეს 2 ლარიანები როგორც აკუმულაციის საშუალება მოზიდვისა ფინანსებისა. ეს ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ეხლა მნიშვნელოვანი მეორე მომენტი რიტუალიკა, რომელიც უკავშირდება სანთლებს. 20 წუთით ადრე დაწყებამდე ახალი წლისა ჩვენ გვაქვს ისევ 6 ცალი სანთელი, 6 ამ თავარი რიცხვი და 6 არის ხვეშვის პლანეტა ვენერას რიცხვი. ვენერა არის სიყვარულის და ფინანსების სიმბოლო. ამიტომ მომავალი წელი ძალიან უწყობს ხელს სტაბილურ სასიყვარულო ურთიერთობების ჩამოყალიბებას, განვითარებას და ფინანსების მოზიდვას. ეკონომიკური კუთხითაც ქვეყანა წავაწინ. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა. გამახსოვრებულია. ეხლა შემდგომ აღვნიშნოთ კიდევ რა. 20 წუთით ადრე ამას ვანთებთ და რას ვაკეთებთ? პირველში ის რაც ყველას ავიწყდება. ჯერ ვაცილებ წინა წელს. მადლობა, გადაუხადეთ მას. ცუდი იყო, კარგი იყო, თუ ცუდი იყო, რაღაც ცუდი კარმა წაიღო. თუ კარგი ხო, ისე რაც კარგია, ხო?
გავაცილოთ, მადლობა გადაუხადოთ ამთია ეს ექვსი სანთელი და დაიწყო ახალი წელი. მივლოცეთ ერთმანეთს, ამის მერე რას ვაკეთებთ? Თქვენ გეძლევათ საშუალება ექვსი სურვილი ჩაუდგათ, ან შეხედეთ თითოეულ სანთელს, აი რა გინდა რომ მოხდეს უკვე ფინანსების გარეშე. ზოგს სიყვარული უნდა, ზოგს რაღაცა მოგზაურობა უნდა და ესე სურველებით ექვსი სურველი ჩაუთქვათ, რომელიც გინდათ რომ მოხდეს მომავალში. ახლა კიდე რამე ინტერესებს მოდი მაყურებელს კითხო. თუ ჩვენ სახში სამნი ვართ. კი. სამჯერ ექვსი რამდენია? 12 სანთელი მინდა? არა, არა, ექვსი. არა, იყოს ექვსი სანთელი. ადამიანი ყოველ თითო სანთელთან მუშაობს. ინდივიდუალური სანთელი კი არა. ანუ მარტო ერთზე არ არის ექვსი. არა, შენ შეგვიძლია ახლა გოდერძი მე და შენ შეგვიძლია ერთ სანთელს ჩაუთქვათ სხვადასხვა. ანუ ექვსი სანთელი არის აქ. მაგრამ ექვსი სურვილი თუ უნდა ჩავიფიქრო? მე ერთზე ჩავიფიქრე ექვსივე? არა, ერთზე ერთი, მეორე და მეორე და არ ვაკროვთ. არა, ეს ანთია. იმიტომ რომ ცეცხლი არის მენტალურ ენერგიის გადატანისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. შენ ამით გადაგაქ მომულაწელს გესმის შენი სურვილები. საერთოდ ჯამში 9 სურვილი უნდა ჩაიფიქრო. აქედან 3 ფინანსური უნდა იყოს, 6 ცხოვრების. აი, ფინანსებთან არის. აი, ფინანსებს იფიქრებ ორლარიანებთან ერთად. და აქ იფიქრებ ხვათებებზე. ფინანსო შეიძლება მოგზაურობა იყოს. ჯანმრთელობა, მოგზაურობა. აქამდე ვარ თქვენი ბატონი ისე. გუბერნატორობა გინდა, რაღაცა გინდა? აქ ეხლა ჩემო კარგებო, პირველში ეხლა გოძერძის ტყვილა არ აქვს ეს ხელში მნიშვნელოვანი რამ არის. ჩემო კარგებო, ესე იგი ნაზმის გალის მანდარინი. დავიწყო ჯერ არა, მარტო მანდარინი, ეს ჩვენთვის ამანდარინი. ეხლა გეტყვით იქ რა არის ეს. აღმოსავლეთში, ესე იგი პირველში ნაზმის ხეს აქვს თავისი ადგილი. ჩtildeo აღმოსავლეთი მხარე, ან დასავლეთი მხარე ოთახისა ყველაზე კარგია. თუ არ არის საშუალება ماشي შუაში მე ჩავდგა თუ ამის საშუალება, ანუ ეს ის ზონებია, სადაც ნაძვის ხის ადგილმდებარეობა მოქცევს ძალიან ბედნიერ ნაძვის ხე არის ბედნიერების ერთ-ერთი სიმბოლო. და რაც თავარია, ესე ჩიჩილაკი გვერდით, აუცილებლად ხის სტიქია და ხე მეგობრობს წყალთან, წელს და ნატო ეხლა ტოტი თუნდაც ხელოვნური იყოს მანდარინის. მანდარინი არის აღმოსავლეთში მათი ნაძვის ხე. ეს არის მათი ბედნიერების ხვავის ბარაკის მოზიდვის ერთ-ერთი საშუალება, ამიტომ გვერდით დაუდოთ სადმე აქ ნემას რა ქვია ნაძვის ხეს, რომ ეს იყოს ასე მოზიდვის ერთ-ერთი საშუალება. მანდარინი ნაყოფი რომ დავდოთ? თუ არ, არა, ნაყოფი თავისთავად გვექნება, მაგრამ აი ხე, როგორც სიმბოლო, ხოდი რაღაცა პატარა ორი ფოთოლი რომ მოყვებოდეს და აჭარაში ამის რაღაცა აჭარაში კი ხო. ხო, აი ძალიან კარგი იქნება ესეთი რამ და ახლა გავითვალისწინოთ კიდე რა, სუფრაზე შემოკარგებო რა არ უნდა იყოს. 31-ში და პირველ და ეს რიტუალი ჩვენ შეგული არ ამარტო დღეს პირველშიც პირველში 9 საათზე 57 წუთზე შემოდის პირველ თებერვალს ვეფხვი ას თბილისის დროით პირველ საათსა და 9 საათზე 57 წუთზე და 31 დეკემბერ აი დღევანდელი დღის 9-ს რა არ უნდა იყოს გოდერძი ვაცხოვრებ მაგასწები ახლა უნდა ახლა გამახსენ და უცებ დრო უთხარი მოდი შემოდის 9 საათზე ახლა შეიძლება დღეს ვიღაცამ ვერ მოასტროს ამ ვერ გაიგოს ხო პირველ თებერვალს კიდე შეგეძლოთ 18 სურვილი ჩაფიქრები. აბარა, აბარა, ამის საშუალება გვა. ეხლა რა არ უნდა იყოს? ხო, რა არ უყარს? აი თუ დაუსხავ ვებს წინ და ზოოლოგებმა კარგად იციან ლუდს, ცხვერს გაწევს ესე. არ უყარს ლუდი. ანუ მოდი ასე თქვა, ხო, ლუდი პირველ თებერვალს და დღეს ნუ იქნება. თებერვალს თუ იანვარს? თებერვალი პირველი და დღეს. აა. აი ამ ორ დღეს გამოვიდა. ლუდი სადაც არ არის ჩვენ ტრადიცია ახალწელს. ხო, მაგრამ ზოგს უყარს, ხო, ხა, ამიტომ ტრადიცი ვაფრთხილებ. არ უყარს. რა არ უყარს კიდე მას? არ უყარს ბრინჯი. ბრინჯისგან ვერაფერს უნდა ამზადებ დღეს ყოველ შემთხვევაში. არ უყარს ზედმეტად ცხარე და მწარესა кейსი შენ ზამეგრელი როგორ უყარ მაგე ამავებ ვიკავებ ახლა მიშა ამავებ გოჭი და საცივი ხო უყარს მოიცა კაცო მაგას ვიტყვი ახლა ყველაფერს ოთარ მაცალე ძალიან ცხარე ნუ იქნება თორე ცხარე გამგვაცოცხლებს ცუდი არ არის მაგრამ ძალიან ნუ იქნება ხო თქვენ რო იცით ისეთი არა არა ეხლა რა არ უყარს კიდე ცოტა ნაკლები იყოს თევზეული და ცხრის ხორცი იყოს თუ არაფერი არ აქვს შეჭამს მაგრამ თუ სხვა აქვს აშენებს. ანუ იყოს ეს, როგორც ცოტა ნაკლები რაოდენობა. დანარჩენი ხორცეული ნებისმიერ კომბინაციაში და საცივს რო ამბობ, ოთარ, ხო გითხარი მე შენ იმ დროს მე მგონი რომ საცივი წინაპრების მოტანილი სასწაულია, რომელიც დეკემბერ, იანვარ, თებერვალში ყველაზე მაღლა წევს ადამიანს იმიტეს და იულში არაოთხი არა აქვს ეფექტი, მიხვდი? აი ახლა გვიწევს, როცა აი გრიპების, ვირუსების სეზონია, ყველაზე კარგი დამცავი საშუალება. ნებისმიერ ხორცეული, სხვათა შორის კბილოუსაც ეტანება. მე ხვიფხვი. რა წარმო საერთოდ იყოს? რა ეჭვი მაქვს რომ შუ ეყო არება მაგვეფხს შუ შუ იყოს ეკლერი იყოს თანახმოვანი არაფერს აწინააღმდეგ არ აღარ ვარ იდეალი იდეალი აი შენი ნახარი უშენ გენაც ვენერია ოთარ ზოგორო პოროფსონი პოროფსონი
არა რობსონი თვალისინე ტახის წელწადშია დაბადებული რობსონი რადონეზე იკავებს თავს წარმოიდგინე რომ ფიგურას ინარჩუნებს იმის გამო რომ როგორ უნდა მოთორე მიყვარს რობსონის მიყვარს და კიდე ესეთი პატარ-პატარა ისენი გემრიელი ნამცხვრებია კონდოლიზა ქვია კონდოლიზა რა ისე უფუ ისეთი გემრიელია ესე იგი შენ უკვე ნაჭამი გაგე ხა ისე ყვები აი რა იყოს ჩათვალე რომ შეჭამ მე და ვერ ხვაგუშინა დავთავრე დავედერავ. ეხლა ჩემო კარგებო, დადარჩენი ნებისმიერი საკვები, სასმელი, ნებისმიერი სახით შეიძლება სუფრა უნდა იყოს, აი რა ეტყვია ხვავით ბარაკით ახსავსე. ერთმა მოწეს ხო? ხო, ოჯახის საქართველოში ამის საშუალება. ეხლა თუ არის საშუალება იმისა, რომ ჩვენ მაგალითად ფერები გავითვალოს, რომ ძალიან შუან იქნება, რატო? იმიტომ რომ აი მე მოვიტანე 4 ძირითადი ფერი. ესე იგი პირველ რიგში ჩვენ რომ ამბობთ შავ ლურჯს, იმიტომ რომ აღმოსავლეთში თვლიან ესე, რომ ისინი ხედავენ ფერს დაუშვა წყლისა როგორც შავ ლურჯი. ეს მეთ აი როგორც ჩვენ შავი ზღვა არის, შავსო ვეძახით, ხო? რაღაც ამ ტონში. ამიტომ არის შავ ლურჯი ფერის წყლი. ანუ შავ ლურჯ ტონებში და ლურჯი მარტო ეს ლურჯი კი არ არის. ლურჯიდან ცისფრის სახით ყველა კომბინაცია ლურჯისა. და რა თქმა უნდა, თანაცნობში რაც ეს მეტად იქნება, დაუშვათ იგივე შეიძლება ასე გავაფორმოთ ამ სტილში, ასევე დაუშვათ სუფრა. ან სათამაშოები ნაძვის ხის, რაც მეტად იქნება ამ ფერებში, მით უკეთეს. შავ ლურჯი პირველ რიგში, შემდეგ წვანე, რატომ წვანე? იმიტომ რომ ეს არის ხისტიქის ფერი, ღიადან მუქამდე და ხე მეგობრობს წყალთან, წყალი არის მთავარი. ამ წელს ასევე ყვითელი, კრემისფერი, მოყავისფრო, ეს არის მიწისტიქია. მიწისტიქის ფერები, მიწა მეგობრობს ასევე წყალთან. და რატომ იკავე ახლა ეს? ყვითელი. ცითელი, იმიტომ რომ 2024 წლამდე ცეცხლის სტიქია, რომლის ფერია ცითელი შესუსტებულია სამყაროში. და არა იმიტომ რომ ცეცხლი არ მეგობრობს წყალთან. ეხლა ეს რო არ იყოს შესუსტებული, ამას არ გამოვაჩენდი, მაგრამ რადგან შესუსტებულია, ჩვენ ჭირდება ცოტა გაძლიერება მისი. ამიტომ ცითელი აქსესუარების სახით და არა როგორც ძირითადი ფერი. გამოვიყენოთ, შეგვიძლია კლასიკური ვეფხვის ფერი, ნარინჯის ფერის გამოვიყენოთ. წერე რაოდენობით ის ფერი. ოი, აი ველოდია. კი, ის ფერი. კი, არა როგორც ძირითადი, მაგრამ კი ბატონო, შეგვიძლია გამოიყენო. აი ეს ფერები ფერთა გამა გვაქვს საკმაოდ დიდი. და რაც მეტად თუ გვექნება კიდე ზოლიანი რაღაცა ფორმა, შეიძლება მაისური იყოს, შეიძლება სხვა დაუშვათ. იგივე გადასაფარებელი მაგედისა და შემგო ძალიან ეამება მომვალი. არა აქვს მნიშვნელობა ფერებს ამ ზოლებისა. აი ამ ფერებში იყოს. ისევე როგორც დაუშვათ ჩვენ როცა ვამბობთ აი იგივე სანთელზე. ხო, აღნიშნეთ სანთელზე ბატონო მიხეილ, წითელი სანთელი არ უნდა იყოსო. ესე იგი ბაზარზე დეფიციტი ყოფილა სხვა ფერის სანთელების და წითელები არის კარგად უხვად იყიდება, ასე რომ ახლა რას ურჩევთ? შეიძლება იყოს წითელი. ეს შეიძლება იყოს, კი, ამიტომ აქ პრობლემა ჩვენ არ აგვაქვს. აი ეს ხა იმ გოგონას უპასუხოთ ისე 31-ში ღამით რა უნდა ქნას გასათხოვარი თუ არის? კეთევას, კეთევა გრიგორაშვილს. პრინციპში პასუხი უკვე გავაკეთეთ, ხო, სანთელები გავაკეთეთ. ჩი შეგვიძლია პირველში შეგვიძლია და კიდევ ერთი ნინო უნდა გწერს კითხვა აქვს ასეთი. ეს გასაგებია რომ ჩავაგდეთ ორლარიანები წყლიან ჭიქაში და ამ ორლარიანებს ავიღებთ საფულეში მოვათავსებ და ვინახავთ არ ხარჯობთ თელი წელს გამოებაში, მაგრამ ყულაბაში რასაც მოვათავსებთ ისე. აი ყულაბაში რასაც მოვათავსებთ დაუშვათ, ხო? ისე შეგვიძლია უკვე დახარჯოთ მეორე დღიდან. ის უკვე იმან თავისი იმუშავა, თუ თქვენ გაქვთ სურვილი რომ იქედან ამოიღო დახარჯოთ, პრობლემა არა, უნდა ის 3 წალი რომ მე წყალში ჩავშვით ის წლის ბოლომდე თქვენ დარჩება. ზოგ ბატონ მიხეილ, ხო შეიძლება ოჯახის წევრებმა გავინაწილოთ ეს 3 წალი ორლარიანი. ორლარიანების ვერ ვიშოვეთ მას შემდეგ რაც თქვით ორლარიანი. მოკლედ როგორც გითხვით რა. შვასაშორის ერთი მე მოვიტანე გვაკლდა და ისინი ჭირიმე არ წაიღო რა ტიფი და ამიტომ. თუ დისმეკლება კიდე გაცმარიც ის. კარგია, კარგი. ეხლა ჩემო კარგი. ტენდენციები ბატონ მიხეილ, გაინტერესებს ზოდიაკოს ნიშნების მიხედვით თვითთვის როგორი წელი იქნება? აი განსაკუთრებულად რომელიმე ნიშნისთვის თუ იქნება მიღებული? მაგრამ ზეთქვით მე. ერთ რამეზე ვეწყვილოს ვიტყვი, აბა როგორ? ერთ რამეზე გეტყვით, ხო შეიძლება საკ ყველა ფავორიტები ზიხართ თქვენ და მე ჩემ ჩადგვით. ეხლა მოდი ასე ვთქვა, პირობში რამიშვანი მოვლენებია. ესე იგი აღმოვალი კვანძი, კოსმოსური მისიის კვანძი გადადის კუროში, ახე იანვრიდან, იქ შეუერთდება ურანს. ურანი არის ერთი მარცხულის პლანეტა. მერე სოციუმის და საზოგადოების და დემოკრატიის პლანეტა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ამის შეერთება კუროში და კურო მართავს საბანკო ეკონომიკურ სფეროს. ეს ნიშნავს რას? დიდი ცვლილებები გველოდება ჩვენ ვეფხვი ერთი შვიდ ცხოვრებას არ მოგცემს. მოდი ასე ვთქვათ. შვიდი არ არის. ბობოქარი. არა, შვიდი არ არის, მაგრამ უკეთესია ვიდრე წინა ორი წელი. წინა ორ წელს ჩვენ კონდა გახსოვთ თქვენ აქ შეფოთავდით 4 და 6 მზის და მთვარის დაბნელებები. როცა ამდენი დაბნელება ყოველთვის დაძაბულობა იმ ქვეყანაში, ყოველთვის რთულებია, პრობლემებია სამყაროში. ეხლა გვაქვს სულ ორი ზიზდა მთვარის დაბნელების დერეფანი.
რაც გაცილებით უკეთეს სიტუაციას გვაძლევს და თან პანდემია მოხდება, ეს ცალკე თემა, რომელიც უკეთე პირველ თებერვლის მეორე თვალში საცემი გახდება თანდათან, ოქტომბერ-ნოემბერში ცოტა კიდე შეგვაწუხებს, მაგრამ საბოლოოდ მიდის უკვე გაქრობისკენ, ამიტომ ეს უკვე დადებითი მოვლენა იქნება ყველასთვის და ამას დავამატოთ კიდე რა ცვლილებები საბანკო ეკონომიკურ სექტორში, აუცილებლა საკრედიტო სისტემა შეიცვლება და თან სოციუმისტვის სასარგებლოდ, საზოგადოებისთვის სასარგებლოდ, ამიტომ ბიზნესმენები შეიძლება უფრო ადვილად აღებას ეს უფრო უკეთესი პირობებით, რაც მეტად განვითარებს ბიზნესს, განვითარებს სოფლის მეურნეობას. ხელოვნებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო წელიწადია. შეიძლება რელიგიურ სფეროში სიტუაცია დაალაგდეს და ახალი ლიდერების გამოჩენ ამ კუთხით, ახალი პოლიტიკური ლიდერების გამოჩენის დროა. ვეფხვი ყოველთვის ვეფხვს მოაქვს სიახლეები. ვეფხვი არის რეფორმატორი თავის სულის კეთებით, ხო? ერთ-ერთი თხოვნა მაქვს საზოგადოების მიმართ რა? წინდა ხედავთ მოქმედოთ. რა საინტერესოა ცოტა რა ზოოლოგებთან მქონდა კიდე საუბარი. ვეფხვი არა მარტო ეს არ არის გეპარდი რომელიც აი ღია მანძილზე დარბის და შენგო. არა, სიმალება ფრთხილია. განსჯის ყველა ვარიანტებს საიდან შეიძლება შეტევა და თორე ხეზე ძვრება და ხიდან უყურებს სტრატეგიულად სად არ შეცდეს. ამიტომ სულ სტრაფობას არ უნდა ქონდეს ადგილი ნებისმიერი გეგმა მოქმედების უნდა იყოს ზოგადად კარგად აგებელი. აი მაშინ წელიწად იქნება ძალიან კარგი. კარგი იქნება ვიმეორებს სას ყოველთვისათვის და ძალიანობაში გაცლებით უკეთესი ვიდრე წინა ორი წელიწადში. ბატონ მიხელ, ორი კითხვა შემოსული. კითხეთ ბატონ მიხელს, წყალში რომ ორლარიანებს ჩავაგდებთ, რამდენი ოჯახის წევრიც ვართ, იმ ძეჯერ სამი უნდა ჩავაგდოთ და მეორე გოდერძი საინტერესოა და კიდე სანთელი ბოლომდე უნდა დაიწოს თუ არა? სანთელი თუ დაიწება ბოლომდე ხო კარგი, თუ არა და დაგეძინათ ჩააკრეთ. პრობლემა ეგეც არის. ბატონ ორლარიანებს რა შეიძლება? ორლარიანებს საერთოდ კარგი ექნება თუ თითოულს ექნება სამი წელი. ოჰო, შენი. ეს ყველას თავის ჭიქა და თავის ტენდენციებზე თვითონ ძალიან ეს ჩემია დაგასტარით. ზოდია კოსნიშტევი და დავიწყოთ. ესე იგი ვერძი, ერთ-ერთი მთავარი ფავორიტია ჩემო კარგებო მომავალი წლის. განსაკუთრებით ნინო. ესე იგი უკვე მაისის ბოლოდან ოქტომბრის ბოლომდე. აქ იუპიტერი გამარჯვების პლანეტა შენ ზოდიაქოშია. ანუ წარმატების შანსი და 23 ასევე ვერძების არის. მინდა წინდაც გითხრა. ამიტომ თქვენ გაქვთ წინ ძალიან საინტერესო წელიწადი, ახსავს ეს შესაძლებლობებით, პოტენციური ასე ვთქვათ, შესაძლებლობები და ყველა დონეზე გინდა აი დაუშვათ, მოდი ასე ვთქვათ, გინდა მოგზაურობები უცხოეთი, გინდა პროფესიონალური კუთხით, გინდა მატერიალური მდგომარეობის გამოჭრების კუთხით შანსები ძალიან კარგი გაქვს. ოღონდ ერთი აუცილებელი პირობაა. ცოტა ეცადე გასაიდუმლო შენი გეგმები. ჯერ ნაბიჯი გადადგი, მერე გათქვი. თუ გინდა რომ წარმატებულიყო, ხო? ეს ერთი. ეხლა რა შეიძლება კუროს? კურო ერთ-ერთი ასე ვთქვათ წარმატების ფაქტორია. გაუნიშნოთ, ასე წარმატების შანსი მაქვს დიდია, მათ შორის პროფესიონალური კუთხე და ჩაებმება საზოგადოებრივ საქმეებში აქტიურად და პოპულარობად ავტორიტეტი აქედანაც მოემატება. ამიტომ ერთ-ერთი ფავორიტია, კიდევ ვინ არის ფავორიტი თევზები ზოდიაქო? ეს საწყალი თევზები რომელიც უჩივის იმაზე რომ ამიტომ წიგად მოიყვანე. ფავორიტი იქნება. თევზებო, იუპიტერი გამარჯვების პლანეტა გადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანს განსაკუთრებით იანვრიდან მაისის ბოლომდე აქტიურად. მერე ნოემბერ-დეკემბერში კიდევ პარალელ ანგელოზი გადმოვა თქვენ ზოდიაქოში, ამიტომ წარმატების ფაქტორი გექნება საკმაოდ მაღალი ყველა დონეზე. პირადული, ფინანსური და ასე შემდგომ, იაქტიურეთ. დრო რადგან არ ჩება, ამიტომ ზედმიწევნით ახლა არ ყვები ამაზე, მაგრამ ფავორიტებს ყვებით. ფავორიტებს კიდევ ენა ყავს ფავორიტი ოსანი გასვამდოსანი თავისთავად, იმიტომ რომ ეს ნიშანი ხასიათი ძალიან გავს ვებს და ემთვისებს აულენს რომ ეს ვებს უნდა უშარი ხასიათი მებრძოლის სულის კვეთება და მოკდელი მოკდება, ამიტომ ერთ-ერთი წარმატებული იქნება. გოდერძი, ფარველი ანგელოზი ახლა გადავას ჩემო კარგო თემერიდან უკვე შენ ზოდიაქოში. ამიტომ გეხმარება მათ შორის შეიძლება უცებ კარიერული განვითარების წინ აღმოჩნდე უცებ რაღაც ახალი პერსპექტივა გამოჩნდეს განვითარების თვალსაზრისით, ამიტომ შესაძლებლობები მადლობლები ვართ მერწმული. უდავოდ გექნება მაღალი. საჩუქარი გვაქვს ჩვენ თქვენთვის. მოიცა, მოიცა ახლა არ დამთავრებია, კაცო. ვერ ვასწრებთ, ვერ ვასწრებთ. კარგი, მაშინ ერთ რამეს გეტყვით, ესე იგი ის წელიწადია, როდესაც მე თად ერთხელ დიდი ხანი არ მახსოვს, როდის იყო, არ ვამბობ რომ რომელიმე საათს წული წელიწადი. არის ან საშუალო, ან ძალიან კარგი. ჩვენ კარგი საჩუქარი გვაქვს. დიდი მადლობა.